იუსტიციის სამინისტრო ყოფილ პატიმართა რეაბილიტაციის ხელშეწყობის მიზნით ბიზნეს ინიციატივების საგრატო კონკურსების ჩატარებას აგრძელებს. 2013-2016 წლებში სულ 43 ყოფილი პატიმრის 22 ბიზნეს იდეა დაფინანსდა, მათ შორის 9 იმერეთში ცხოვრობს. ერთ-ერთი მათგანი ამირან იობიძია, რომელსაც დღეს დანაშაულის პრევენციის ცენტრის დირექტორი შეხვდა. ეს ვიმყოფებით იმერეთის რეგიონში, კერძოდ ქუთაისში, სადაც მოვინახულეთ ერთ-ერთი ბენეფიციარი, უშუალოდ ადგილზე გავეცანით მის საქმიანობას. რაც შეეხება თვითონ საგრანტო პროგრამას, უკვე მეოთხე წელია რაც მიმდინარეობს და მისი წარმატებულობიდან გამომდინარე სამინისტრომ გადაწყვიტა ეს პროექტი გაგრძელდეს. ეხლა ახალი ბიზნეს საგრანტო კონკურსი ცხადდება, 159000 ლარი იქნება გამოყოფილი და გადანაწილდება შემდეგ კვარად, 100000 იქნება გამოყოფილი აღმოსავლეთ საქართველოზე, 59000 ისევ და ისევ დასავლეთზე. გრანტი იუსტიციის სამინისტრო დანაშაულის პრევენციის ცენტრმა დააფინანსა. დანადგარები კიდევ ორგანიზაციებს. Ну, что мы в целом?